Socialuri dacvis საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობის გაძლიერება სტრატეგიულ დიალოგში საქართველოში. ასე ეწოდება პროექტს, რომელსაც ჩეხური არაკომერციული ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში 4 მუნიციპალიტეტში და მათ შორის ტყიბულში ახორციელებს. Იგი დაფინანსებულია ევროკავშირისა და ჩეხეთის საგარეო სამინისტროს მიერ. Სამიზნე ჯგუფებია არასამთავრობო ორგანიზაციები, ადგილობრივი თვითმართველობა და მოწყვლადი ჯგუფები. Soret mati ertobliwi shekhvedra shedga Tqibulis munitsipalitetis gamgeblis Robizon Gvenetadzis samushao kabinetshi, sadats proyektis farglebshi socialuri chartulobis sakitkhebze momushave mrchevolta sapchos chamoqalibeba moqda. Iki 11 tsevrisaganaa dakomplektebuli, tveshi ertkhel sheikribeba da mas organizebas Tqibulis rayonis ganvitarebis fondi da misi khelmtsvaneli Zaza Kochelashvili gauzebs. Colegii საქმიანობა ხელშეუწყობს სოციალური სერვისების მიწოდების გაუმჯობესებას ადგილობრივ დონეზე. Პირველ შეხვედრაზე მრჩეველთა საბჭოს დაფუძნება და დებულების დამტკიცება მოხდა. Დღეს ტყიბულის მუნიციპალიტეტში მოხდა სოციალურ თემატიკაზე მომუშავე მრჩეველთა საბჭოს ჩამოყალიბება პინის სოციალური პროექტის ფარგლებში, რომელიც დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. Ეს პროექტი ხორციელდება საქართველოს 4 მუნიციპალიტეტში, ეს არის გორი, ზუგდიდი, ხონი და ტყიბული. Ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ პინის 10-წლიანი თანამშრომლობა ტყიბულის მუნიციპალიტეტში გრძელდება. Შეიკრიბა საბჭო, რომელშიც გაწევრიან და მუნიციპალიტეტის გამგებელი ბატონო ბზენგვენიტაძე, მისი მოადგილეები, ასევე საკრებულოს წარმომადგენლები, ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ფიქრობ, ეს იქნება ძალიან ძლიერი გუნდი, რომელიც იმუშავებს 2 წლის განმავლობაში იმისათვის, რომ შეიქმნას სოციალური სერვისების მიწოდების სტრატეგია და საბოლოო ჯამში გაუმჯობესდეს სოციალურად დაუცველი ადამიანების მდგომარეობა ტყიბულის მუნიციპალიტეტში. Prezentația literaturul Apeși Gai Marta. Am dris atuis ჩვენს ქალაქში მისიის ხემძვანელი საქართველოსა და სომხეთში, ლორიან გონიჩა მოვიდა. Შეხვედრას პროექტის მენეჯერი ნანა ყურაშვილი უძღვებოდა. Ახსანიშნავია, რომ ჩეხურ არაკომერციულ ორგანიზაციას ტყიბულთან თანამშრომლობის 10-წლიანი გამოცდილება აქვს. Მომავალი 2 წლის განმავლობაში დაგეგმილია, რომ მრჩეველთა საბჭოს სტრატეგიული მუშაობის შედეგად სოციალური სერვისების მიწოდების გაუმჯობესება მოხდება. Შემუშავებული იქნება სამომავლო სამოქმედო გეგმა, რომელიც თავის მხრივ დაეფუძნება წინასწარ ჩატარებულ კვლევას უშუალოდ მოწყვლადი ჯგუფების ჩართულობით. ტყიბულში განსახორციელებელი პროექტისათვის 45,000 ლარია გამოყოფილი. Პრეზენტაციაზე გარდა ოფიციალური პირებისა, სიტყვით გამოვიდნენ უშუალოდ პინის პროექტის ავტორები და ბენეფიციარები. Მათ თავიანთი დამოკიდებულებისა და თანამშრომლობის დადებით შედეგებზე ისაუბრეს ამ ორგანიზაციასთან. Მარტო გასულ წელიწადს პინმა ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთობლივად მცირე გრანტებით 6 ინფრასტრუქტურული პროექტი დააფინანსა. Შეხვედრის ბოლოს გაფორმდა საქმიანი ურთიერთობის მემორანდუმი ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელსა და მისიის ხელმძღვანელს შორის. Დღეს იმართება მრჩეველთა საბჭოს ჩამოყალიბების ღონისძიება, ხდება მათი წარდგენა საზოგადოების წინაშე. Ჩვენ ისევ შევაჩერეთ არჩევანი ტყიბულზე, რადგან გაგვაჩნია 10-წლიანი მუშაობის გამოცდილება და ვფიქრობთ, რომ ტყიბულის მუნიციპალიტეტში ბევრი სოციალური საჭიროებაა, რომელსაც ჩვენ უნდა ვუპასუხოთ ერთობლივი თანამშრომლობითა და საქმიანობით. Ჩვენ 10 წლის მუშაობის გამოცდილება გვაქვს არასამთავრობო ორგანიზაციასთან, რომელსაც პინი ჰქვია და დაფუძნებულია ჩეხეთის რესპუბლიკის მიერ. Წელს პროექტი ითვალისწინებს უკვე სოციალურად შეჭირებული ადამიანების პრობლემების კვლევას. Მემორანდუმი გაცხადდა ის, რომ მუნიციპალიტეტი ფაქტიურად ჩართულია არამარტო კვლევაში, არამედ შემდეგ იმ მოპოვებული პრობლემების მოგვარებაში, რასაც ჰქვია სოციალური პრობლემების გადაწყვეტა. ამიტომ მე კიდევ ერთხელ დავადასტურე მუნიციპალიტეტის მზადყოფნა, მე ვამაყობ, რომ საქართველოში მხოლოდ 4 ქალაქში არის ესეთი კვლევები მოიაზრება, მხოლოდ 4 ქალაქში და აქედან ერთ-ერთი ტყიბულია და კიდევ მინდა ვთქვა, რომ ძალიან პროდუქტიული იქნება, ძალიან ეფექტური იქნება და ორიენტირებული ადამიანების პრობლემების გადაჭრაზე. ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდი წარმოადგენს ფასილიტატორ ორგანიზაციას ჩეხური არაკომერციული ორგანიზაცია პინის სოციალური პროექტის ფარგლებში. Ანუ განმახორციელებელი ადგილზე იქნება ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდი, შესაბამისად ჩვენ ვქნებით ჩევერთა საბჭოს ფასილიტაციის პროცესით დაკავებული. Там ჩეხთა საბჭო არის ფაქტურად მართველი რგოლი ამ პროექტის განხორციელებისა ჩვენს მუნიციპალიტეტში. ვეცდებით ამ 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში თვითმმართველობასთან ერთად ვიზრუნოთ ჩვენ მოსახლეობისათვის მიწოდებული სოციალური სერვისების
დახვეწ აზე და მათ უფრო მეტად მოსახლეობის საჭიროებაზე მორგებასთან დაკავშირებით. აღსანიშნავია, რომ პროექტი საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრთან თანამშრომლობით სამ რეგიონში, იმერეთში, სამეგრელოსა და შიდა ქართლში ხორციელდება.